დიდმა ქართულმა რეჟისორმა და რეფორმატორმა კოტე მარჯანიშვილმა დააარსა მეორე სახელმწიფო დრამის თეატრი საქართველოში და სწორედ ამ თეატრში ვიმყოფებით დღეს ჩვენ. თავდაპირველად მან 1928 წელს თეატრი ქუთაისში დააარსა, ორი წლის შემდეგ კი მან თბილისში, ზუბალაშვილების სახალხო სახლში გადმოინაცვლა და დღემდე ამ შენობაში მდებარეობს. კოტე მარჯანიშვილი თეატრში სულ 5 სეზონის განმავლობაში მოღვაწეობდა და 26 სპექტაკლი დადგა. 1933 წელს რეჟისორის გარდაცვალების შემდეგ ამ თეატრს მისი სახელი ეწოდა. დღეს ჩვენ კოტე მარჯანიშვილის თეატრის მუზეუმს ვეწვევით, რომლის ისტორიაც ამ თეატრის თბილისში გადმოსვლასთან ერთად იწყება. ეს მუზეუმი სათავეს იღებს 1930 წლიდან, როცა თეატრმა აქ დაიდო ბინა. ამ მუზეუმის დაარსება და საერთოდ მუზეუმად ქცევა პირველი ადამიანი, ვინც ამ ყველაფერს თავი მოუყარეს, იყო ნინო სინაულიძე. რომელიც მთელი ეს ისტორია და მასალა გაერთიანა და მუზეუმის სახე მისცა. შემდეგ მისი, ასე ვთქვათ, დაწყებული საქმე განაგრძო კაკო კვანტალიანის მეუღლე მაე კვანტალიანმა, რომელსაც ასევე დიდი წვლილი მიუძღვის ამ მუზეუმის დღევანდელ დღემდე მოტანაში. და შემდეგ იცვლებოდნენ თაობები და დღევანდელ დღემდე მოაღწია ამ მუზეუმმა იმ ფორმით, როგორიც გვაქვს. ბუნებრივია, ყველა ფერთან დაკავშირებით მუზეუმი მეტყველია თავისი ისტორიით, დოკუმენტური მასალით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის ფოტომასალა. ფოტომასალა, რომელიც ასევე ისტორიის ნაწილია და ძალიან კარგად ასახავს და გუყვება წარსულს. აქ ჩვენს თვალწინ არის საინტერესო ფოტომასალა კოტე მარჯანიშვილის, შეიძლება ითქვას, უიშვიათესი ფოტოც კი, მისი ბიოგრაფიის შემადგენელი ნაწილია და ეს არის ფოტო, იშვიათი ფოტო, რომელიც ჩვენს მუზეუმშია დაცული, სადაც სკოლის მოსწავლე კოტე მარჯანიშვილი თავისავე დადგმულ სპექტაკლში, თვითონ ეს არის სცენა სპექტაკლიდან, თავისივე დადგმული თვითონ თამაშობდა. ბუნებრივია, მისი თეატრთან კავშირი ყველაფერთან ერთად მისი ყვარლიდან იწყება და დღემდე ეს ტრადიცია გრძელდება, რომ ყველა პირველ კურსელი ყვარელში იმ ქვევრებთან ნათლობა ხდება მათი იმ ადგილას, სადაც სწორედ საფუძველი ჩაეყარა დიდ ხელოვნებას და დიდ კულტურას. ეს მაგიდაც ისტორიულია, იმიტომ რომ ეს არის ჯერ ერთი ზუბალაშვილების ნაკონი მაგიდა და შემდეგ უკვე კოტე მარჯანიშვილის. ზუბალაშვილებზე რა ხარ საუბრობთ, ძალიან საინტერესო იქნება იმ დროის სახალხო სახლი როგორი იყო და შესაბამისად თეატრი. და ეს არის უნიკალური ფოტომასალა ცნობილი ფოტოგრაფის ერმაკოვის მიერ შემორჩენილი, სადაც დღეს უკვე ნათლად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ როგორი იყო ეს თეატრი. ეს არის ფოტო, სადაც გარე ფასადია და ეს არის წარწერა საწუხაროდ რუსულ ენაზე, ზუბალაშვილების სახალხო სახლი. ფაქტიურად დღევანდელი თეატრი და მაშინდელი დიდად არ განსხვავდება, ხო, ანუ ცვლილება არ განიცადა, იმიტომ რომ ეს უკვე კულტურული ძეგლია და ბუნებრივია მისი ესე ცვალებადობა ალბათ არ იქნებოდა სწორი. ეს არის ფოტო, სადაც აი ცნობილი მაგიდა და მაგიდასთან ზის ერთ-ერთი ზუბალაშვილი. ეს ოთახი რა თქმა უნდა დღემდე არსებობს ისეთივე ფორმით, როგორიც მაშინ იყო. გარდა ფოტომასალისა და იმ დროს იყო ასევე სამკითხველო დარბაზიც, რომელიც დღეს რა თქმა უნდა თეატრებში აღარ არსებობს და არც აქ, მაგრამ ეს არის ძალიან ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ ზრუნავდნენ ეს ქველმოქმედები არა მარტო კულტურულ განვითარებაზე, არამედ ინტელექტუალური დონის ასამაღლებლად. გარდა დოკუმენტური მასალისა, გარდა ფოტოსი, რა თქმა უნდა მუზეუმი ინახავს ნივთებს. ჩვენს მუზეუმში ძალიან ცოტა ნივთია შემორჩენილი თვით კოტე მარჯანიშვილისა. აქ განთავსებული არის ძალიან მწირი, მაგრამ და მნიშვნელოვანი ნივთები. ეს არის კოტე მარჯანიშვილის საფერფლე, სათვალის ჩასადები და ზარი. ზარი რეპეტიციებზე ხმარობდნენ მსახიობების მოსახმობად სცენაზე. და ეს არის ცნობილი მარაო ფილმიდან, კეთო და კოტე, ხანუმას მარაო. ხანუმას თამაშობდა თამარ ჭავჭავაძე, ის კოტე მარჯანიშვილის მსახიობიც იყო და ეს ის მარაოა, რომელიც მე როგორ ჩვენი კუთვნილება გახდა. და ჩვენ მუზეუმში ასევე ინახება, მართალია მუზეუმებში საგრიმიორო მაგიდების შენახვა შეუძლებელია, მაგრამ ეს უკვე ისტორია და რელიქვია. ეს არის ვასო გოძიაშვილის საგრიმიორო მაგიდა, თავისი სკამით, თავისი მაგიდით, თავისი გრიმით შემორჩენილი დღემდე, რა თქმა უნდა ეს ცნობილი ქუდი მისი გახმაურებული სპექტაკლიდან. და ეს არის მისი გრიმი, შეიძლება ითქვას მისი ნახელავი, რომელიც კვალი დღემდე ჩანს. გარდა ამ ყველაფრისა, ჩვენს მუზეუმში არის ერთი ნივთი, რომელიც ბატონ ვასოს შემოქმედებას უკავშირდება. მოგეხსენებათ, ბატონი ვასო გოძიაშვილი ყოველთვის საყვარელი არტისტი იყო და მან ითამაშა ერეკლე მეფემ
და ახალ თელაველებისთვის ვასო გოძიაშვილი საყვარელი და შესაბამისად ერეკლე მეფეც. და როდესაც ბატონი ვასო იმყოფებოდა თელავში, თელაველებმა აი ამ პატივისცემის და სიყვარულის ნიშნად ეს ურემი აჩუქეს, ამ ურემზე დასვეს და ამ ურემით შემოატარეს ასე ვთქვათ თელავი. და ეს ურემი დღეს უკვე ჩვენი მუზეუმის კუთვნილებაა და ძალიან ძვირფასი ნივთია, იმიტომ რომ თავისებური ისტორია აქვს და ეს კიდევ ნიმუში იმისა, როგორ უყვარდათ არტისტები, როგორ პატივსცემდნენ და საერთოდ როგორ დიდი მნიშვნელობა აქვს სახელმწიფოსთვის, ხალხის სიყვარულს და იმ დამოკიდებულებას, რაც თელაველებმა აი ამ ერთი შეხედვით ამ ჟესტით გამოხატეს, არა მარტო ვასოს მიმართ, ზოგადად კულტურის სახელმწიფოსთვის და საერთოდ ხელოვნების მიმართ, ხო? და ეს ნივთი დღეს უკვე ჩვენი იმცირე ჩამონათვალის ერთ-ერთი კიდევ შემადგენელია, რაც ჩვენს მუზეუმში შეიძლება ითქვას რელიქვიას წარმოადგენს. გარდა იმისა, რომ მუზეუმი ისტორიას ინახავს, ის დღევანდელობასთან კავშირშია ცხადია, იმიტომ რომ დღესაც მუზეუმი განაგრძობს მუშაობას და აქ დაცული მასალები ერთის მხრივ ეს არის 28 დაარსებიდან დღემდე რეპერტუარი, ყველა პიესა, რაც დადგმულა 28 წლიდან დღემდე, ინახება ჩვენს მუზეუმში და მასალები სპექტაკლებზე დაცული. ეს იქნება რეცენზიები, ფოტომასალა, რაც შემორჩა, რაც უკვე ისტორია და რაც დღევანდელ დღეს აქტუალურია, იმიტომ რომ დღევანდელი თაობა ეცნობა აი ამ დაცული მასალებით იმ ისტორიას და დღეს უკვე დღევანდელი რეალობა იქნება ხვალისთვის, რომ დღეს არ გაწყდეს ეს კავშირი ძველსა და ახალს შორის და ისევე გაგრძელდეს ის ტრადიცია იქნება ეს თუ დამოკიდებულება მუზეუმისა, რომ არ გაწყდეს რაღაცა ძაფი იმისა, რომ ძველსა და ახალს შორის არ იყოს წყვეტა და ეს იყოს ერთი მთლიანი გამაერთიანებელი დაარსებიდან იმ მომენტამდე, როცა თეატრი ყოველთვის იქნება. გარდა იმ ნივთებისა, რაც ძალიან უნიშნელოა და ცოტა, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია, არის შემორჩენილი კოტე მარჯანიშვილის წერილები. მისი ხელით დაწერილი და შეიძლება ითქვას, წარმოდგენა შეგექმნას, როგორ წერდა კოტე მარჯანიშვილი. ეს და პირადი წერილებია. აი ნანიკო გენაცვალე იწყება. ნუ რაღაც თავის პირად ამბებთან არის შენი კოტე ერთის მხრივ. არის კიდევ რუსულად წერდა, ხშირად წერდა კოტე მარჯანიშვილი რუსულად და ესე მისი ასე თქვა ავტოგრაფი, ცნობილი ხელმოწერა მარჯანიშვილის. და ასევე არის აი ეს წერილი. ასევე არის კოტე მარჯანიშვილის შენიშვნების არეპეტიციო დღეურებიდან. ანუ როდესაც სპექტაკლზე მუშაობდნენ და ის ინიშნავდა და შენიშვნებს აკეთებდა და ეს არის მისი, ასე ვთქვათ, შენიშვნები, რა თქმა უნდა, ისიც ასევე რუსულად. და ეს არის აი ჩანაწერები სარეპეტიციო დღეურებიდან. ასევე შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი დეტალი გალბატონ სესილია თაყაიშვილის ბიოგრაფიაში. ის ყველასთვის საყვარელი ადამიანია, საყვარელი არტისტია და შეიძლება ითქვას, მთელი ქართველი ხალხის ბებია. მაგრამ მნიშვნელოვანია რა? ჩვენ მუზეუმში ინახება მისი ანდერძი. გალბატონი სესილიას ანდერძი, რომელიც გარდაცვალებიდან რამოდენიმე დღით ადრე დაწერა. ძალიან გულისამაჩუყებელია იმ ხრივ, რომ აქ კიდევ ერთხელ ნათლად ჩანს მისი თავდაბლობა, მისი დამოკიდებულება ზოგადად ყველაფრისადმი. აი ეს მისი ხელია, ეს არის უნიკალური, შეიძლება ითქვას სამუზეუმო უკვე ექსპონატი გალბატონი სესილიას ხელნაწერი. და აი ერთგან გადაშლილიც კია. გრძნობ ძალიან ცუდად ვარ. არ ცილდება ნახვალში სისხლი, უსაშუალო ხველა მიხრჩები. ადამიანი რომ დიდი სიცხით არის ავად, გრძნობა იკარგება და კვდება. ვთხოვ ჩემიანს, ყველას შემისრულო თხოვნა. არავითარ შემთხვევაში თეატრში არ გადამიყვანონ. ჩემი არ გადაყვანით, შეწყდება თეატრში ხშირი სიკვდილი. მერწმუნეთ, არავითარ შემთხვევაში. მუხმოდრე კიდი გეხვეწები. დიდუბი არ მიყვარს და გთხოვთ, ნუ გამოძებნით ჩემთვის ადგილს. საბურთალოში თუ შეიძლება, მაგრამ გთხოვთ ორი ადგილი, იმიტომ რომ ჩემს გვერდით მოხდება ვინც ჩემს შემდეგ წავა ოჯახიდან და არ ვიქნები მარტო. იწამეთ თხოვნა, რა საჭიროა საპატიო ყარაული. ნუ დაღლით ხალხს, არავითარი სიტყვები. ვიყავი, შრომობდი და დასრულდა ჩემი ცხოვრება. იმედია ასე მშვიდად და წყნარად მიაბარებთ ჩემს ნეშს, მიწას. სესილია თაყაიშვილი. ეს ძალიან ისეთია, სხვანაირი კუთხით შეიძლება დავინახოთ, თუმცა არაფრით განსხვავდება მისი ბუნებისგან, მისი ხასიათისგან ეს წერილი, მაგრამ თავისებური ის არის, იმიტომ რომ მაშინ ტრადიცია იყო, რომ მსახიობები თეატრიდან გადაესვენებდნენ და მას აი ეს თავდაბლობა ამ მომენტშიც კი ასახათა გამოხატა. ეს არის პეტრე ოცხელი.
ეს არის ვერიკო ანჯაფარიძესთან ერთად. მას ძალიან უყვარდა ქალბატონ ვერიკოს პეტრე ოცხელი. მისთვის ძალიან გენიალური ხელოვანი იყო და ეს არის ელენე ახვლედიანი და პეტრე ოცხელი ერთად. ეს ძალიან იშვიათი ფოტოებია და როცა რაღაც გადაცემა კეთდება თუ სიუჟეტი ყოველთვის ამ ფოტოებს იმ მეტი ფოტო ფიზიკურად არ არსებობს მის შესახებ. ისევე როგორც მისი ბიოგრაფიული ცნობები. ეს არის ქალბატონი თამარ ვახვახიშვილი კომპოზიტორი ასევე რომელიც კოტე მარჯანიშვილთან ერთად ოცხელთან კოტე მარჯანიშვილთან ელენე თლიან ეპოქას ქმნიან ერთი გუნდი იყვნენ რომლებიც ერთად ქმნიდნენ ნებისმიერ მის საეტაპო სპექტაკლებში. არის ოცხელი ახვლედიანი თამარ ვახვახიშვილი რომელიც წერდა მისთვის მუსიკას და ის არის ასევე იმ გენიალური მუსიკის ავტორი რომელიც ჟღერს ურიელ აკოსტაში და ურიელ აკოსტა სწორედ არის სპექტაკლი ნიმუში იმისა თუ როგორ შეიძლება იქცეს სპექტაკლი არა მარტო ისტორიის ნაწილად არამედ დღევანდელობად იმიტომ რომ მოიხსენებათ ურიელი პერიოდულად იცვლება თაობები და დღესაც კი ჩვენ თეატრის რეპერტუარში არის ეს სპექტაკლი იმავე სტილისტიკით იმავე რეჟისორული ხელწერი როგორც დაიდგა ბუნებრივია იქ იცვლებია მხოლოდ მსახიობები და ჩვენ დღევანდ დღესაც კი შეგვიძლია ვნახოთ შეიძლება ითქვა ძალიან დიდი ხნის წინ დადგმული სპექტაკლი როგორი იყო ხელი თავისი ხელწერა რეჟისურა მხატვრობა და იქ არის ძალიან კარგად აი ეს პეტრე უცხელისეული კოსტიუმი იქნება აი ფოტოზეც არის ქალბატონი ვერიკო ივდითის როლში აი ეს ცნობილი თავსაბურავი, ერთი შეხედვით თავსაბურავს რო წარმოადგენს, მაგრამ დეკორაციის დროს უკვე ის ცნობილი სავარძელი და სავარძელი და თავსაბურავი ერთი და იგივე ფორმის არის, ყველას ახსოვს ხო ის ცნობილი. ეს არის უშან გიჩხეიძე ჰამლეტის როლში, თუმცა ის პირველად შეიძლება ითქვას ძალიან პატარა მსმოუწია ჰამლეტის როლის თამაში და ანდო ეს სურთულესი როლი საოცრად ახალგაზრდა მსახიობს. ზოგადად მუზეუმზე, ჩვენს მუზეუმზე და მასში დაცულ როგორც ფოტო საარქივო მასალებზე ასევე მნიშვნელოვანია ჩვენი მუზეუმი იმ ესკიზებით, რაც ჩვენი მუზეუმი საკუთრება. ეს ესკიზები მოიცავს იმ სპექტაკლების ესკიზებს, რაც განხორციელდა ჩვენს თეატრში 28 წლიდან დღემდე. აქ ამ თეატრში მოღვაწეობდნენ ცნობილი მხატვრები, ცნობილი მხატვრებს გულისმოფინ გაგებით, რომ ეს მხატვრები ცნობილები არიან დამოუკიდებლად, როგორც ცალკე ზოგადად მხატვრები და ძალიან ცოტა ადამიანმა თუ იცის, რომ ისინი ასევე თეატრის მხატვრები იყო. აი ეს ესკიზები მაგალითად არის ელენე ახვლედიანის ესკიზები, ანუ ელენეს მიერ გაკეთებული სპექტაკლების ესკიზები. ელენე ახვლედიანი ასევე პეტრე ოცხელთან და სხვა მხატვრებთან ერთად კოტე მარჯანიშვილთან ერთად ჩაუყარეს საფუძველი ამ თეატრს. ისინი ერთ გუნდად ერთად უძღებოდნენ ამ სათეატრო საქმეს და გაოცებას ხშირად როცა დამთვალიერებელი მოდის და იგებს ელენე ახვლედიანის ესკიზებია, მათ უჩნდებათ კითხვა, რომ როგორ ჩვენ მისი მხოლოდ სხვა პეიზაჟებია თუ რაღაცა ნანახი ყავს, მაგრამ ძალიან ცოტა მიცის, რომ ის ასევე თეატრის მხატვარი იყო. ელენე ახვლედიანი ძალიან გვიან პერიოდამდე შემორჩა მუზეუმში. მისი ბოლო ნამუშევარი შეიძლება ითქვას ეს იყო ლილიოს ელენა გაკეთებული პიგმალიონი. და ისეთი მნიშვნელოვანი რატოა, რომ ადამიანი, რომელიც კოტე მარჯანიშვილთან ერთად მოღვაწეობდა, ის თითქმის ბოლო პერიოდამდე იყო ამ თეატრის მხატვარი. საინტერესო რატოა, ძალიან განსხვავებულია, ხო? ეს რა თქმა უნდა ყველა არის ორიგინალი ჩვენს თეატრში დაცული. განსხვავებულია ის ხელწერა, ის სტილისტიკა. ელენის შემოქმედებაში, რაც მე ასახულია უკვე მის ესკიზებში. ხა თუ რაღაცა ფერწერულშიც გვაქვს ნამუშევრები, ასევე არის ფანქარში და ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ცოტა მხატვარი არის თეატრში, ვინც ასე ფანქარში აკეთებს ესკიზებს და ეს ესკიზები რატოა ასე საგამოფენო სივრცეში განთავსებული, რომ ის არა მხოლოდ ესკიზია სპექტაკლისთვის დამხმარე, ის ცალკეულად არის უკვე შემოქმედების ნაწილი და ხელოვნების ნიმუში. ის არ არის მხოლოდ სპექტაკლის ესკიზი, ის არის ხელოვნების ნიმუში. გარდა ქართველი მხატვრებისა, ჩვენ მუზეუმში ასევე არის უნიკალური ესკიზები რუსი მხატვრების. ახლა როგორ გაჩნდა, მოგეხსენებათ კოტე მარჯანიშვილი, ვიდრე საქართველოს ჩამოვიდა და ის მოღვაწეობდა რუსეთში, უკრაინაში და მან ჩამოსვლის დროს ჩამოიტანა მის მიერ დადგმული სპექტაკლების ესკიზები. აი ეს ნამუშევრები და აქედან დაიდო ამ ესკიზებმა ჩვენს თეატრში ბინა და რამოდენიმე ხნის წინ აქ იყვნენ ცნობილი მუზეუმის, ბახრუშინის მუზეუმის ხელოვნებაცოდნეები და ისინი ძალიან გაოცდნენ, იმიტომ რომ წესით ეს მხატვრების ორიგინალები რა თქმა უნდა აქვთიქ და გაოცდნენ რითი რომ თქვენ გაქვთ ყველაზე უნიკალური ესკიზები იმ მხატვრების, რომელიც ჩვენ, ანუ ჩვენს ქვეყანას რო უნდა კონდეს არ გვაქვს და ეს იყო დიდი პატივისცემა ჩვენი მუზეუმისთვის, რომ ჩვენ ვინახავთ იმ შეიძლება ითქვას შედევრებს, რომლებიც იშვიათობაა, ხო და მხოლოდ ჩვენი საკუთრება. ეს კედელი უკვე არის პეტრე ოცხელის. ნუ პეტრე ოცხელის ზოგადად როლი და ადგილი ქართულ არა მარტო თეატრის ისტორიაში, ზოგადად ხელოვნების ისტორიაშია მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ
ამ ადამიანმა ძალიან მცირე დროში მოახერხა ის, რასაც შეიძლება სხვა ადამიანები საუკუნეები შეიძლება მოეხერხებინა. პეტრე უცხელი, რა თქმა უნდა, ის გახდა პოლიტიკური სხვერპლი პოლიტიკის, ასე ვთქვათ, და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ 37 წელს დახურული ადამიანის ბედი რაღაცნაირად არ გაწყდა, ხო, და მან ასახვა პოვა ნებისმიერ თაობაში. და შეუძლებელია ამ თეატრში მოსული ადამიანი წავიდეს ისე, რომ მან არ იცოდეს, ვინ იყო პეტრე უცხელი. მან, რა თქმა უნდა, კოტე მარჯანიშვილთან ერთად შექმნა მთელი ეპოქა. ისინი ერთად ქმნიდნენ სპექტაკლს და მისი კოტე მარჯანიშვილის სპექტაკლების წარმატება გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, პეტრე უცხელის ნამსახურებაა. ის შეიძლება ითქვას თავისი შემოქმედებით უსწრებდა დროს. თუმცა შეუძლებელია ამას აკის ადამიანი ასე ნათლად აღიქვამდეს. არა მარტო დაუშვა თეატრალურ სივრცეს იქნება ეს ხატრობაში, თუმცა ზოგადად დროს და ეს დიდი ადამიანები ზოგადად ალბათ დროს უსწრებენ. და ჩვენ ვცდილობთ ხოლმე ხშირად, რომ პეტრე უცხელი არ არის ხშირად ხო ხსენებული დაუშვათ ასე როგორც სხვა ხატრები და გვინდა ხოლმე რომ საზოგადოებას თეატრში მოსულ მაყურებელს ხშირად შევახსენოთ პეტრე უცხელის სახელი, მისი ადგილი და მისი როლი ქართულ თეატრში და ხშირად ვაკეთებთ ხოლმე მის გამოფენას, მისი ნამუშევრები ძალიან ბევრია და პერიოდულად ვცდილობთ ხოლმე საგამოფენოს ისე სხვადასხვა ნამუშევრებს და უთმოთ რომ თითქმის მთლიანად იქნას საზოგადოება გაცნობილი მის ნამუშევრებს და მის შემოქმედებას. როგორც აღნიშნეთ, რომ საზოგადოებას ხშირად ახსენებ თავს, არა მარტო პეტრე უცხელი სხვა მხატვრებით, ასევე ჩვენ, ანუ მუზეუმი ეს არ არის მხოლოდ ისტორია, ხო? მუზეუმი ისტორიის ნაწილია, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს თანამედროვეობაც, ანუ კავშირი ძველსა და ახალს შორის მუდმივად არსებობდეს და არ ხდებოდეს წყვეტა. და ის რომ მუზეუმში მოსული ადამიანი მხოლოდ ისტორიით იქნება დაინტერესებული, ეს რომ არ იყოს, და იმიტომ დღევანდელობაც ასახვა რომ იყოს, ასახვა რომ ეპოვა. ამიტომ ჩვენ თეატრს აქვს საგამანათლებლო პროექტი. მესამე სეზონი ამას ვაკეთებთ 1 საათი თეატრში. სწორედ ეს პროექტი, ამ პროექტის ფარგლებში ხდება ნებისმიერი თაობის სმენელისთვის, მაგრამ განსაკუთრებით ეს არის სკოლის მოსწავლეებისთვის. სწორედ იმ ყველაფრის შესახებ საუბარი. როგორ დაარსდა ეს თეატრი, ვინ დაარსა, როგორ იყო, რა ფუნქცია აქვს მუზეუმს, რა დანიშნულება აქვს, ის რომ ინახავს ისტორიას და დღევანდელობაც უკვე ხვალინდელი დღისთვის რო ისტორიაა და ამ პროექტის ფარგლებში თითოეულ დეტალზე ცალ-ცალკე რომ მოხდეს ახსნა, რა არის ესკიზი, რატომ იქნება ეს ესკიზი, ვინ იყვნენ ეს ადამიანები, პეტრე უცხელი იქნება, ელენე ახვლედიანი, დავით კაკაბაძე და სხვა მთელი რიგი ადამიანებისა, ვინ შექმნეს ეს, რითი განსხვავდება დაუშვათ კოსტიუმის ესკიზი, როცა ესკიზზე საუბრობ, ესკიზის მიხედვით რომ იკერება კოსტიუმი, ამიტომ ეს კოსტიუმი ნიმუშად გვაქვს. ის რომ აუცილებელია დაუშვათ ქუდი, სხვადასხვა აქსესუარები, სიმბოლურად არის პატარ-პატარა რაღაცები, ბუნებრივია რომ ბავშვებისთვის ნათელი და თვალსაჩინო იყოს ის, რასაც ესე თეორიულად საუბრობთ, რომ აი პრაქტიკულად რა არის და ბავშვებისთვის არის ის, რომ ისინი თითქოს ეხებიან ისტორიას და მათ თვალწინ შეიძლება გაცოცხლდეს ის ისტორია, რასაც ჩვენ ასე საუბრობთ და ასეთ რუდუნებით ვიცავთ, იმიტომ რომ მუზეუმი როგორც წესი ინახავს როგორც ისტორიას, ისე დღევანდელობასაც კი. თეატრის მუზეუმს, რომელსაც დღეს ჩვენ ვეწვიეთ, 85 წლიანი ისტორია აქვს. ის თეატრის ერთგვარი მემატიანია. მუზეუმში 53000 ექსპონატია დაცული, რომლებიც მოგვითხრობს თეატრში მოღვაწე რეჟისორებზე, მსახიობებზე, დრამატურგებზე და მხატვრებზე. ძალიან ერთ გადაცემაში მოიცვა ამ თეატრის ყველა სპექტაკლი და ყველა გამოჩენილი არტისტი, მაგრამ დღეს ჩვენ ვეცადეთ შეგვეხსენებინა მაყურებლისთვის მარჯანიშვილის თეატრის მუზეუმის არსებობის შესახებ.